კამელია გახლავთ ჩვენი სტუმარი, გულწრფელად გეტყვი ნიკა, ჩემი საზრით ორი ისეთ სენსაციური ინფორმაცია გავრცელდა, პირველი აგერ კვირიკაშვილმა რო ბრძანა, რომ 680 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია არის, სხვათა შორის იმან კალაძემ თქვა 400 მილიონია ინვესტიცია, ჩამოყალიბდნენ ბოლო-ბოლო რამდენი ინვესტიცია არის ამ იმაში ჩადებული პანორამაში და ესე გააგრძელა და რა ვქნათ, გავაჩეროთ ინვესტიცია, გადავკეტოთ ქალაქი, რადგან 5 ნევროზიანი პოლიტიკოსი აპრიალებს თვალებს და ყვირის. მე არ ვიცი ახლა ვის გულისხმობდა აქ, მაგრამ პარლამენტარი ხარ და გუშინ იქ მოძრაობდი, იქ ტრიალებდი და გულწრფელად გეტყვი, არ მესიამ უნდა საერთოდ ეს გუშინდელი ისა და მე ჩემი პოზიცია გუშინას დავაფიქსირე. და ცუდი იყო რაც მოხდა, ვერ ვიტან მე ძალადობას ვერც ერთი მხრიდან და საშინელება იყო და მეორე ჩემი საზრით მართლა სენსაციური იყო მწყდებაგული რომ ბევრმა საინფორმაციო არ გავრცელა დღეს სასამართლოში დაკითხვაზე იყო კობა დავითაშვილის სხვა შორის საკაცებით იყო იმითი აი კალასკას რო ეძახიან და მან თქვა რომ 10 კაციო წამაქციეს და მირტყესო გასაშრელი რკინის რაღაც არმატურითაო თუ რაღაც ჟანდაბითაო გამახსენდა იცი კობა სასტიკად მოექსნენ მაშინ ყველანი ახშროთებულები ვიყავე და საოცრება ის არის, ეხლა სახშროთებულები ვართ ყველანი, აი ძალადობის გამო. და დღეს სხვა შორის ეს თქვენი 6 მომხრე დაკავებული სასამართლომ გაათავისუფლა. მართლა მე ვფიქრობ ადეკვატურად მოიქცა ჩვენი საბჭოთა სასამართლო, მაგრამ ფაქტია, რომ ძალიან ცუდი რაღაცა მოხდა საკრებულოში და გუშინ მერიის წინ. მე არ ვიცი, აი შენი კომენტარი ამ ყველაფრის გარშემო და მართლა მაინტერესებს აი ამ ხაბეიშვილთან დაკავშირებით აი საშინელი კადრები ახლა არ ვიცი ის სხვა შორის ორმაგის აქ ახლა ბოლო კადრია მე მგონი ნაჩვენები იმაში მერიაში რომ შეიყვანეს იქ წაქცეული იყო ეს ხაბეიშვილი მეორე ვიდეოს გავრცელეს დღესდი რომელიც კიდევ უფრო ურთიერთ გამომრიცხავი არის ხო ძალიან ბევრი უცნაურობა პირველ ვიდეო მე არც მინახე ეს კადრები და მერიისა და ასე შემდეგ მაგრამ გუშინ მე დაუგმე მერიაში როგორ შეიყვანეს მეთქი დაკავებული კაცი მეთქი თან ახლა მე მართლა გეუბნები პირდაპირ ვიძახი მე ხოთმე თქვენი არასოდეს არ ყოფილვარ და არც ვიქნები არასოდეს მაგრამ ფაქტი იყო იცი საშინელება რომ შეც იქ გამათოვდი ითხოვდი შესვლას თქვენ იძახთ თუ მე მეხსიერება არ ვღალატავს რომ 4 კაცი გვინდა შევიდეთ და დეპუტატები მე და 3 საკრებულოს წევრი თბილისის 3 საკრებულოს წევრი რა თქმა უნდა თქვენ რატო გამოგხტოვეს და ის რატო შეიყვანეს ან ცემატყებით რატო შეიყვანეს და რატო ვერ მოხდა კომუნიკაცია იმ ნარმანიასთან ამბობენ ნარმანია გაბუტულია ქართულ ოცნებაზე რომ ესე ვთქვა ფეხები შეაწმინდეს ზეთ ყველაფერზე და მოუსავლეთში აგზავნიან როგორც გავიგე მე გონი მონღოლეთში თუ სადღაც უპირებენ წასვლას ეს ელჩანდო შენი აზრი და შენი კომენტარი რაც ხდებოდა მოგესალმებით მადლობა მოწვევისთვის ბატონ დავით ეს ყველაფერი ხომ არ დაწყებულა გუშინ ამ შემთხვევაში საუბრობთ თბილისის თვითმმართველობაზე ხო მანამდე ჩვენ რამდენიმე საკრებულო სხდომა ვიხილეთ თუ გახსოვთ 2 თვის წინ როდესაც ეგრეთ წოდებული 2 თვის წინ ეგრეთ წოდებული გალიორკა როდესაც გაავსეს მეტაშეებით და ასე თქვა ეგრეთ წოდებული ზონდერებით გახსოვთ ხო რა ამბავი მოაწყვეს 4 დღის წინ როდესაც საკრებულოს სხდომა ჩატარდა და უჩუმრად ყოველგვარი საყოველთაო განხილვის გარეშე გაიტანეს განსახილულად საკითხი რომელიც გულისხმობს რომ შუაგული თბილისი ვიცე საკუთრებაში ნიშნობა არა ამ შემთხვევაში ივანიშვილი უბრალოდ ივანიშვილი კიდევ უფრო ამწოვებს ამ ვითარებას ამას რომ მოყვებოდა ახლა ძაფრი რეაქცია ამას რომ მოყვებოდა რეზონანსი გასო ერთი თვით ადრე ამის გამოტანა ნაჩქარევად დიახ აბსოლუტურად აბუჩა დაგდებით თბილისელების პარალელურად ამ დროს აჭარაში მწვანე კონცხის ტერიტორიას ისაკუთრებს იგივე ადამიანი ან ეს იგივე ადამიანი ეს ივანიშვილი ამ ქვეყანაში თუ არსებობს ოპოზიცია ხა როდის თუ არა ამ დროს უნდა ამოიღოს ხმა ხო არა სამთავრობოებიც რა არის ამიტომ ის რაც ვიხილეთ საკრებულოში ხელების გადაგრეხვით მაინც გაიტანეს თავისი შეუცვალეს ზონალური სტატუსი და უკვე გადასცეს აღმასრულებელ რგოლს ანუ დედაქალაქის მერიას სადაც უნდა განიხილონ როდის არავინ არ იცის ჩვენ უბრალოდ კონდა და გვაქვს და გვექნება კიდევ ერთ-ერთი მოთხოვნა ბატონო დავით რომ არჩევნებამდე და დარჩა 18 დღე დარჩა არჩევნებამდე ეს პროცესი შეაჩეროს დედაქალაქის მერია მივედი მე როგორც პარლამენტის წევრი
რამდენიმე საკრებულოს წევრთან ერთად, რომელთაც მოგეხსენებათ, მაყურებელს მოეხსენებათ, აქვს შეუზღუდავად გადაადგილების, აბსოლუტურად საშვის გარეშე შესვლის უფლება ნებისმიერ სამინისტროში გამგეობაში, ასე თქვათ, გუბერნიაში. დაგვახვედრეს დაახლოებით ჩემი, ასე თქვათ, შტაბ-ბიჭირებით, რაც მე შემექნა, დაახლოებით იყო 1000 პოლიციელი მობილიზებული, ნაწილი მათგანი გარეთ, ნაწილი შიგნით. მე ვეცადე რომ გვერდითა შესასვლელიდან მივსულიყავი და განგებ მივედი მე და ქალბატონი სევდია და ქალბატონი მარიკა დათუკიშვილი და ირაკლი ნადირაძე აქციის მონაწილეების გარეშე. რა დროსაც მივედი, ამ დროს როდესაც გადასცენ, გარაჟში ყავდათ ეთყობა რამდენიმე ათეული ადამიანი, ასე თქვათ, გამოკეტილი დაცვის თანამშრომლებიდან, ამოვარდნენ და ის შესასვლელი ჩაგვიკეტეს. ამის შემდეგ დაიწყეს ისაც დაიწყეს. ძალიან სამწუხაროა. ნაცვლად იმისა, რომ უბრალოდ მე რომ მათ ხალხზე ყოფილიყავი, ფართოდ კარებს გავაღებდი. შევხვდებოდი და პასუხს ვიტყოდი, ან დადებით, ან უარყოფის და არც ეს ღელვარება მოყვებოდა. დეფიციტი იყო, საშინელება იყო, იცი, ფინალი იყო ამაზე. ამის შემდეგ ეხა რეალურად დარბევა იყო ის რაც ვიხილეთ, მაგრამ ყველაზე რაც თქვენ ახსენეთ, ყველაზე შემოწმებელი იყო ის, როდესაც დეპუტატს არ უშვებენ და კანონიერ უფლებას არ თვევენ ადმინისტრაციულ ორგანოში, საჯარო სივრცეში, ამ დროს ლევან ხაბეიშვილს აკავებენ აქციის მიმდინარეობისას თუ დასაკავებელი ასეთი ადამიანი გადაყავთ პოლიციაში, ხო ასე ვიცი? მანქანა შეესოწა, შეიყვანეს მერიის შენობაში გზად ფიზიკური შევაწყვეტა მიაყენეს. დიდი ბოდიში სანამ იქ შეიყვანე და ეგ მე ბრახაბურხი რო წავიდა, იქამდე ვიღაცა გოგო მიყვება ამ ლევან ხაბეიშვილს გამოსასარშლებლად. ნახეთ კადრები, ამ გოგოს კისერში წვენ თავი მოუგრიხა იმ პოლიციელმა და დააგდო. ეს არ ჩანს დეტალებში, მაგრამ ჩანს რომ ეს გოგო ესარშლება ამ ხაბეიშვილს და აი ესე თავზე წავლო პოლიციელმა. და ამის შემდეგ რა გააკეთა დედაქალაქის მერიამ გუშინ ერთ-ერთ ტელეკომპანიაში დებატებისას, როდესაც თქვი რომ ვაპირებდით მოთხოვნას ვიდეო ჩანაწერისა, კამერები არის იქ უამრავი დამონტაჟებული, მერიამ ნაჩქარებად ატვირთა ვიდეო გრგოლი თავის, ასე ვთქვათ, ვებგვერდზე, სადაც რეალურად დაადასტურა, რომ ეს ადამიანი შეიყვანეს ძალდატანებით დედაქალაქის მერის შენობაში. მაგრამ ის ეპიზოდი, როდესაც შეყავთ სადაც ფიზიკოდ უსწორდებენ, ის ბუნებრივი არის ამოჭრილი და მერე აჩვენებენ იქ, როდესაც არის უკვე ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ლევან ხაბეიშვილი, ხო? შოკოლადის ჭამის გამო. ამიტომ მე ვფიქრობ და ალბათ ეჭუკე არ ეპარება, რომ ამ თემის გარშემო ნებოთაღება არ ჩაცხრება. ჩააწყობს ხოლმე და ხოლმე ერთი შეხვედრით ერთი მარტივი განცხადება დედაქალაქის მერის მხრიდან, რომ იგი ამ პროცესს შეაჩერებს მომდევნო 18 წლის განმავლობაში. და ამის შემდეგ მართლაც რა გულახდილად გეუბნებით. არჩევნები ხო გვაქვს 21 ოქტომბერს. თბილისელებმა გადაწყვიტონ თითოეული მიცემული ხმა ქართულ ოცნებაზე დიახაც ნიშნავს, რომ ისინი თანახმა არიან, რომ ივანიშვილმა წაიღოს პუშკინის სკვერი. მაშინ უკვე ნაკლები ლეგიტიმაცია ექნება ნებისმიერ ოპოზიციურ პარტიას ამ საკითხის გარშემო ასე თქვა იხმაუროს და გამოთქვას თავისი ლეგიტიმური შეიძლება ნიკა ახლა გულწრფელად გეუბნები მე მგონი 3-0 მოიგეთ გუშინ თქვენ ახლა ეს აშკარად პოლიტიკური ის იყო იქაც საკრებულოშიც და გუშინ ასე ხელისუფლება ბრიყულად წამოეყო ამ ამბავს პარალელურ რეჟიმში რა მოცემულობა გასაკეთებდა დავასრულოთ წვანე კონცხი ვახსენეთ ხო გამოდის დედაქალაქის მერიის რამდენიმე ასე თქვა სპიკერი და ძალიან უსუსურად შემზღვარწმენით ცდილობს გაამართლოს ის ნაბიჯი, რომელსაც დგას დედაქალაქის ხელმძღვანელობა ივანიშვილის ასე თქვა თხოვნით თუ დავალებით. თითქოს იქ 120 ავტომობილზე აპირებენ პარკინგის მოწყობას. სად? პუშკინის სკვერის დასაკუთრების ხარჯზე. იქ დაუსაბუთებელია, ყველაფერი არის სულელურად. და სამუშაო ადგილები უნდა შეიქმნას, რაღაც ის შეგახსენებთ რომ წლების წინ, როდესაც შევარდნაძის ხელისუფლების დროს დახევარმა თბილისმა გაიგო რომ სოლოვაკის ხეივანზე ვინმე მილიარდერი აშენებს ბიზნეს ცენტრს, ქალაქში იყო ასე თქვათ არათუ ჭორია, გახსოვთ ხო ეს? გავრცელებული ინფორმაცია რომ ბიზნეს ცენტრი შენდება, სადაც პროექტები უნდა განიხილონ, მე ამან უნდა გამოიწვიოს და გენერირება მოახდინოს სამუშაო ადგილებს აშენაში. საბოლოო ჯამში რა მივიღეთ?
საცხოვრებელი სახლი. კი ბატონო. ხო? აღარ საუბრობთ იმ 39 ჰექტარზე ძვირფასო მაყურებელობა, რომელიც წაიღო უკვე საკუთრებაში ბოტანიკური ბაღიდან და კიდევ დამატებით მიაქვს. აღარ საუბრობთ იმ ლაგუნა ვერეზე, რომელიც დააჭაობა. აღარ საუბრობთ იმ იპოდრომის ტერიტორიაზე, სადაც რა ხდება დღეს რომ მიხვიდეთ იპოდრომის ტერიტორიაზე. იქ ვცხოვრობ, მე ველოსიპედ დავკატავ ხოლმე იქ. მაგამ ბავში, ბიძინა ივანიშვილი 3-დე მართალია. ჩამოაჭრა იმან, უგულავა. ეგრე არ არის, ზეპირად ვიცი. დავასრულებ, არა, როგორ ის ტერიტორია აქვს ამ ადამიანის საკუთრებაში. ერთი ლარის ინვესტიციას არ გაუკეთებია წლების განმავლობაში, მოწყობილი აქვს ეგრეთ წოდებული ლამაზაჟრას, მაგრამ სანერგე მეურნეობა, აი უბრალოდ მარტივად არის შემოღობილი, ნერგებს რგავს, ზრდის გარკვეულ, ასე ვთქვათ, ასაკამდე და ეტაპამდე, მერე ამორგავს და წაიღებს ან ერთ რეზიდენციაში, ან მეორე რეზიდენციაში. ნიკა, იპოდრომთან დაკავშირებით, სამდე მართალია. არა, როგორ არის შუა გული ცენტრი აქვს საკუთრებაში და არანაირ ინვესტიციას არ ახორციელებს, ხო ნახეთ, იგივე არის. ლაგუნა ვერეს მიმართებაში არ არის მართალი, მაშინ პერიოდი. აი, ზეპირად ვიცი, კაცო, მაგ ადგილიც გითხრა ერთ წამს რა. დაახლოებით 800 მანქანა ისა მიწა გამოსატანი იქიდან, იცი? საიდან? ფასენის სავსეა შლამით. მე ვინ ჩაყარა ისლამი? წვიმის დროს 13 ივნის. 800 ენერგი გადაავს გადმოაქვს ბატონო დავით. რა ხდება შაორის რაჭაში, შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე? ეგ არის. არა, მე ვიცი გეტყვით ეხლა და მაყურებელს. 5 თავრობის დადგენილება არის გამოცემული სხვადასხვა დროს, ბოლოს 2 თვის წინ გამოიცა უკვე კველიკაშვილის მიერ. მანამდე თავად ბიძინა ივანიშვილმა ჯერ კიდევ პრემიერ-მინისტრი იყო. კომპანია ატუს, ანუ თავის კომპანიას, მე გავრიბაშვილმა იგივე ატუს მისცა უფლება 10000 კუბომეტრი, ასე ვთქვათ, ხის მოჭრის შესახებ. ჯამში დღემდე უკვე რაჭაში 40000 ხე აქვს მოჭრილი ბიძინა ივანიშვილს. ამდენია? დიახ, 1 კუბომეტრი ფაქტობრივად თითქმის არის 1 ხე. 40000. ეხლა 2 თვის წინ კველიკაშვილმა არა, გეუბნებით ეხლა თითოეულ სიტყვაზე ვაგებ პასუხს. სად მიაქვს ეს მოჭრილი ხეები? მიაქვს საჩხერეში, ამუშავებს და მერე ახმარს საკუთარ, ასე ვთქვათ, პროექტებს. პანორამა თბილის და სხვადასხვა პროექტებს, რომელსაც ახორციელებს. ნიკა, შეხო გამდებელია თავი ქსანის მეთქი თათბირის რაიონის. სამეურნეო მუშაკი ხარ. მართა გეუბნები, მე მართა მინდა რომ დიალოგი გქონდეს და პარტიული იმების მიღმა ვისაუბროთ რა. მიშა 28000 სუბიექტს ერთლარად ხომ ისაქონება. ერთავს რა, უკანონობა იყო. მე მეგონა არა ერთავს ეს ფაქტია შენთანაც იმდენი გაიყიდა ლარად რომ კაგანია ომის დროს იმ იმას პრაქტიკა ერთლარად გადაცემის რა თქმა უნდა არ არის მოსაწონი კანონის დონეზე გეთახმებით კანონის დონეზე მაგრამ დამეწმუნეთ და ვთხოვთ სწორად ვიქნა გაგებული რომ როდესაც ბიძინა ივან არა გასაგებია იქ იყო მაგალითად არა არიცი მე მინდა რომ შენ სიცოდე ახლა ბენდუქიძეზე საუბარი უნივერსიტეტზე მან უნივერსიტეტს მოახმარა და ინვესტიცია განახორციელა ნიკა აი დასაგმობია მაგრამ დასაგმობია ზოგადად მათქვევინე კაცო ეხლა ჩაგრავ ნიკა მე მეგონა რომ ქართული ოცნება ამ სიმახინჯეს აკრძალავდა ეს იყო სიმახინჯე ანტიკონსტიტუციურია თანაბარი წტომა უნდა კონდეს ყველას თავისუფალი ტენდერებით უნდა ხდებოდეს ესა კაცო როგორ შეიძლება ესე არა ეს ერთ საკითხია გეთახმებით ხო არ გეწინააღმდეგებით მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ ხო და მე არ მომწონს მეთქი რომ ბიძინა ივანიშვილის ფირმამ აი იგივე მეთოდი გააკეთა რასაც მიშა აკეთებდა რა არის ეს ერთლარად თავისუფლების მოედანზე ვსაუბრობთ პუშკინსკოზე ეს ხომ ადჯერ უფრო ეთანხმები მეცას გეტყვი გინდა ახლა შენზე მეც მე ვიტყვი კაცო ბიჭო ვინ დააპროექტა ის შენობა თუ დააპროექტა ის რა ქვია სტაიანკა არ უნდა დაეჩაედო იმ პროექტში თან მე ახლა ვაკვირდებოდი იმის შენებლობას ის აი იმისი პანორამაზე არ გევნები აქ გევნები ცეკავშირის ყოფილ შენობასთან შეგვე ქვეშვე არის იმდენი სარდაფები იქ მე ვიცი რომ იქაც უნდა იყოს სტაიანკები ჩაედოთ იქვე აი ეხლა რატომ იმაზე აღარ საუბრობთ ბატონო დავის რომ იყო ეს ძველი თბილისის ასე ვთქვათ იერსახე საერთოდ დაიკარგა პრაქტიკულად მოუწა ეხლა მართლა შუაგულია ეხლა ისეთ სიმახინჯე იყო ცეკავშირი ისეთ სიმახინჯე იყო ძალიან კარგიცაა რომ დაანგრიეს ახლა შენობა ჩადგეს რომ რეალურად იქ რუსთაველის პირველ ნომერში გასულ რა უკვე ნუ გემოვნებაზე ხე შეიძლება ვიდაოთ მაგრამ საშინელება იყო ცეკავშირი გასაგებია მაგრამ რა შენდა დღეს მიუახლოვდა
40 სანტიმეტრი არის სხვაობა საცხოვრებელ სახლსა და იმ შენობას შორის, რომელიც ჩაიდგეს რეალურად ამოუქოლეს აივნები და ფანჯრები, ხო? ეს ტრაგედია მაცხოვრებელი ადამიანების. აგერ არის, აი აქ 16-ში 13 სართულიანი სახლი აგვიშენეს და აქეთ ამხარე აღარ ყიდულობს ხალხი. ახლა რა ხდება ნიკა? იქეთ პანორამა თბილისის. არგუმენტი არის ძალიან უსუსური. 40 ჰექტარში 3000 და 4000 როგორ ვერ მოძებნეს? პანორამა თბილისი იგივეა, რაც ბიზნეს ცენტრი. თბილისელებო, ძირფას თბილისელებო, ხო გვახსოვს. მე ბავშვი ვიყავი და ვინაიდან ეხა სოლოლაკში ცხოვრობდი და ძალიან ხშირად ბოტანიკურ ბაღში მიწევდა ასვლა, ყოველდღიურ რეჟიმში ვადენებდი თავს როგორ შენდებოდა და ეთყობოდა რომ ძალიან დიდარი ადამიანი აშენებდა და რო ვკითხულობდით რა შენდება ბიზნეს ცენტრი. საცხოვრებელი სახლი არის დღეს ასეა. ეხა ამას დაარქვა პანორამა თბილისი და იგივე იქნება. ჩემო ბატონო დავით. მის ბიზნეს ინტერესს ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ. ეს არის ფაქტი. ესეც რომ არ იყოს ვის გაუგია ხალხო პუშკინის სკვერის ანუ ამაზე ცენტრალური ნაწილი თბილის ხო არა არა ორივედგან გაუმართლებელია იცი ერთლარად მოთხოვნა და ჩემ სუბიექტურას გეტყვი პროექტი როცა დგებოდა იქ უნდა გაეთვალისწინებინათ ის რაღაცა წყალსაქაჩი სისტემები თან ეხლა არჩევნების რომელმა სულელმა მოიფიქრა შეტანა განაცხადი არა აქვს რა თქმა უნდა და აქ რო არ დავითახო ქართულ ოცნებას არ შეიძლება არა აქვს რა თქმა უნდა იმედი რომ შემდეგი საკრებულო იქნება იმდაგვარი კონფიგურაციის სადაც მოახერხებენ აი ესეთი მახიჯი პროექტების დამტკიცებას ამიტომ ჩქარობენ და თან აკეთებენ მართლა უკიდურესი ცინიზმით ეხლა ცინიზმი არ არის ოდესაც ნუ თუ ვერ ხვდებიან ეხლა რომ ყველაფერს თავიდან თავად ზიანდებიან ვის თუ არა საკუთარ თავს ავნებენ ეხლა ხო შეიძლება რომ გადადოს 3 კვირით განხილვა არ აკეთებენ ამას. მოდიან წინააღმდეგობაში მე არ მეკულება არც ერთი წველი თბილისელი, რომელიც არ არის გულახდილად შეწუხებული ამ ყველაფრით და დღეს ქართული ოცნება საკრებულოს სიას თუ გადახედათ, გვთავაზობს იგივე საკრებულოს თავმჯდომარეს, საკრებულოს მოქმედ საკრებულოს თავმჯდომარეს, მომდევნო საკრებულოს თავმჯდომარეს, რომელიც უბრალოდ გადამალის სიის მეათენორად ბატონი ალიბეგაშვილი, რომელმაც ხელი აუწია და დაუმტკიცა ბოტანიკური ბაღის 39 ჰექტარის გადაცემას, რომელმაც დაუმტკიცა პანორამა თბილისი, რომელმაც დაუმტკიცა და ხელი აუწია პუშკინის სკვერის გადაცემას და ამ ადამიანს უნდა ისევ საკრებულოს თავმჯდომარეობა. უბრალოდ მეათინურად რატო გადამალის ის ბატონო დავით, რომ დებატებზე სხვადასხვა ეთერებში არ მოუწიოს სიარული. ქალბატონი ვინმე მარიკა დარჩია პირველ ნომრად ჩასვეს. დებატები ქონდა ასევე ერთ ტელეკომპანიაში, სადაც არ ვიტყვი იქ რა, ცოდნა და პროფესიონალიზმი გამოავლინეთ და გადამალეს ისიც გუშინ, სხვა ეთერში აღარ მოიყვანის. და მე ვფიქრობ, რომ ამაზე ადვილი არჩევანის გაკეთება რაც დღეს 21 ოქტომბერს თბილისელებს მიეცემა, იმიტომ რომ ძალიან თვალშისაცემი არის კონტრასტი. ოპოზიციური ხმები არის გაცილებით მეტი დღეს თბილისში და ჩვენ ან მივცემთ ხმას ქართულ ოცნებას, ანუ იგივე ბატონ ალიბეგაშვილის, ბატონ კალვაძეს და ასე შემდეგ, ან რეალურად ვეტყვით ამ ადამიანებს უარს, ვინც ბრმად წევს ხელს ყველაფერზე. ის ალიბეგაშვილი კიდე უნდა იშთეს იქ საკრებულოში. ქალბატონი მარიკა დარჩია, ვინმე არ ვიცი, პირველი ნომერია სიის, რომელიც აღმოჩნდა არც ვიცოდი, აი შევარნაძის დროს, ხელისუფლების დროს ტრანსპორტის მინისტრი იყო ბატონი მერაბადეიშვილი თუ გახსოვთ. იცი გახსოვთ, ძალიან მისი მეუღლე ყოფილა. ჟურნალისტი იყო თავის დროზე, მაგრამ რა ვიცი. სიის პირველი ნომერი გახლავთ ქალბატონი, რომელმაც განაცხადა, რომ იგი არ იქნება საკრებულოს თავმჯდომარე. მაგრამ ეს ქალბატონი სიის პირველი ნომერი, ანუ ორთქმავალი სიის გადამალის და სრულიად წარმოუდგენელი, ასე ვთქვათ, ადამიანებით არის დაკომპლექტებული ეს სია, მაგრამ თავი და ბოლო ყველაფერი იქ არის ის, ვინც დღემდე იყო, ხო? რასაც ჩაძახებენ, იმას ამოძახებენ. ამიტომ თბილისელებო, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ არჩევნებზე მივიდეთ. ყველას მივცეთ ხმა, ვისაც თქვენ სურთ გარდა ქართული ოცნებისა. ბატონი ალიბეგაშვილი, რომელსაც ისიც კი არ ყოფნის, არც იმის მამაცობა, არც იმის, ასე ვთქვათ, მხარო დადგეს და ედებატოს თავის კოლეგებს და პასუხი აგოს იმ სამწლიან მმართველობაზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა დედაქალაქში, საკრებულო, რომელიც თბილისელებს 51 მილიონი დაუჯდა უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში, სადაც 19 მილიონი და მხოლოდ ხელფასებს მოხმარდა საკრებულო, რომელმაც ხელი აუწია ყველა აი ამ მანკიერ პროექტს. მე ვფიქრობ, აი ამ საკრებულოს თავმჯდომარე აღარ იმსახურებს იყოს ასე ვთქვათ, კლავ საკრებულოს თავმჯდომარე და დარწმუნებული შემიძლია გითხრათ, არც იქნება. არ ვიცი, ახლა მე მართლა არ ვიცნობ ამ ადამიანს, ვიცი რომ ოკეიფე კაცი იყო და რაღაცა. სიმართლე გითხრათ, მე ხა ხალბატონი ეკა ბესელია მაგალითად აღგვიყვანა ბატონი ვოლსკი ხა. როგორც ოპონენტი მათზე არ ვარ, რა თქმა უნდა, მაღალი წარმოდგენის, მაგრამ
გაცილებით მავნებელი არის ალი ბეგაშვილის ყაიდის ერთგვარი პოლიტიკოსი, ვიდრე ქალბატონი ბესელია. ეს ადამიანი მაინც საუბრობს, ასე თქვა რაღაც არგუმენტები ალბათ თუ კარგად მოყავს და ეს ბატონი ალი ბეგაშვილი არის უბრალოდ აბსოლუტურად ჭრდილში. იმასაც კი ვერ ბედავს, რომ დებატებში დაждდეს, მაგრამ სამაგიეროდ ყველაფერს აწერს ხელს. სწორედ მახარებს რომ შენახა ჩემონიკა, მე ვიცი რომ თაცმიდის გამგებელი იყავი და ხანო მეც იქ მუშაობდი, მაშინ ჩემი ტელევიზია იქ იყო და პრინციპში ნორმალურად მუშაობდი რა და რა მინდა გითხრა ნიკა, ხა გეცოდინება ეს ენგელსის ქუჩაზე კლდეებია და ეს ძალიან ისე ცუდი ქანებია, მან და წვიმის დროს ქვები იშლება. ესე იგი 2 წელია თუ 3 წელია, ესე იგი მთელი მოსახლეობა სულ ბომბავს ამ იმას, თქვენს იმას რაიონსაც და მერიასაც, რომ ეს ქვები რო იშლება, ბადე გაგვიკარითო. გამოყოფილი. ლადვასათიანის ქუჩაზე მილიონი ლარი არის გამოყოფილი. ყველას ეკონა რომ ზაფხულში გააკეთებდნენ. გუშინ დილას იქ ვიყავი, ჭიმა იყო და ქვები ჩამოცვიდა და პარპეზი ჩაგვიტეხა ჩვენ. მე და ნინო ვიყავი და აი ბედზე გადავჭი. და იმ ქედის თავზე რა სახლი დგას? ბიჭო, ეს სხვა ვინ საქმე. ცხოვრობს იმ სახლში? ანუ ისა, ხო, ბიზნეს ცენტრი არის. ხო, ბიზნე, არა, მაგით არ ზუსტად არა, ზუსტად ვიცი, როგორ არა, ხა წარმოგიდგეთ, აქ აქვს სახლი ადამიანს ბიძინა ივანიშვილს. აი, ხა 200 მეტრია მასხვაება, არა. და რამდენი? 200 მეტრია იქედან. 200 მეტრი, 33 ჰექტარია სუჯამში და. მერთანაც მართალი მინდა ვიყო. წაგიყვან თუ გინდა 42 ნომერში, წყალი რო ჩამოდის. ვიცი ბატონო დავით, დამყოფილ არა ერთხელ და ზუსტად ამ ყველაფრის თავზე არის ბიძინა ივანიშვილის, ასე თქვათ, იქამდე ციიყრებოდა იქ ქვები. სამართლებრივად, პოლიტიკურად, მუნიციპალურად, ბუნებრივი ეს არის დედაქალაქის მერიის ვალდებულება, მაგრამ მორალურად ეხა ადამიანი, რომელსაც მილიარდები აქვს, ასე თქვათ, სახში, იმის გასაკეთებელია, როდესაც ნახევარი ენგელსის ყოფილი და ლადვასათიანის ქუჩა. იქ ქვები სულ ყველგან იშლება რა. ქვები თავზე. ნიკა კაკი ეხლა ნუ თავზე მახვევ შესას. გითხრა სიმართლე? აი როდესაც აშენებდა იმას ბიძინა ივანიშვილი, გამოუგზავნია ვიღაცა კაცი ამ იმაში 42 ნომერში. და უთქვია რომ აქედან გვინდაო იმის აყვანაო, რა ქვია, ტრამვაის თუ რაღაცისაო და გადაგიხდით ფულსაო და მაშინ ღირდა 600 თუ 700 დოლარი კვადრატული მეტრი იქ. მინიმუმ 2000 მოუთხოვიათ ამ მეზობლებს და იმათ უთქვა ხარ გაგიჟდა ასეთ ფასი რა უბედურება არის. ისი თქმა მინდა, მან ისტორიულად სულ იშლებოდა ქვები. მაგრამ 2 წლის წინ იქიდან ქვები შლის დროს ის ბლოკები დაგვეშალა ჩვენ და ეს იყო ეს ჩაბაჯიშკარიანი იყო. აკიდენ თო ჩვენო, არა მეთქი კაცო არაუშავს მე თვითონ გავაკეთებ მეთქი და ბადებს გავაკეთებდო ბიუჯეტში დევს ბადე ჯერ კიდე არ გაკეთებულა და იქ ბავშვები სეირნობენ ყველა სკოლა არის საბავშვო ბაღი არის და იცი რა არის ამას არის ხელა ბიუჯეტში დევს ფული და კიდე არ არის ის ბადები გაკეთებული არა მე რაზე მიყვეს ესე აი ფორს მაჟორა 15-ში შეუტანიათ განცხადება და 29-ში უკვე დასტურს უკეთებენ აშკარად ფაცი უცობდა ეს ისა მერიას და საკრებულოს და არ არის ეს ორი თან ეს უნდა აიგზალოს ერთლარად რაღაცეების მიცემა რა იჯარით მაინც გასცენან რაღაცა გააკეთოთ აი რახან შეეხეთ ლადვასათიანის ქუჩას გეტყვით და ჩემ აზრით დავრჩებით და კი ბატონო ჯერა რომ უმეტესობა ჩვენი მაყურებლებისა დამითანხმებიან მე რო ვიყოთ ეს ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ ადგილას და თქვენს რო იყოთ დარწმუნებული ვარ ამას გააკეთებით როდესაც ჩემს მეზობლებს ქვებიც ვივა თავზე გამგეობას რა შორს არის 200 მეტრი თქვენ არ თქვით თავა არა ნუ იქეთა მხარესა ზუსტად მაგათ ქვეშ კი არა ვარ აი ასე გამოთქვი მე გავაკეთებდი რახან არ აკეთებს ბიძინა ივანიშვილი და აღარც გვიკვეს უკვე იმიტომ რომ აკეთებს ბიუჯეტშია ფული მეთქი და არ აკეთებს მერია კაცო ნახევარის ძველი თბილისი ინგრევა და ნაცვლად იმისა რომ ავარიული სახლებისათვის განკუთვნილ ასე ვთქვათ მუხში დაფინანსება გაიზარდათ 21 მილიონი ლარი უდევს მილიონნახევრიან ქალაქს, სადაც ასე 5 რაიონი ინგრევა პრაქტიკულად. იყო 51 მილიონი ლარი და შეამცირეს. ნაცვლად იმისა რომ გაიზარდათ, ხო? ხო, ისი მისახედია. და ეს ერთი და უკვე გამახსენდა ეხლა თქვენ ვიდრე საუბრობთ 2 წლის წინ იყო სტიქია, გახსოვთ, ხო? კი, საშინელებაა. სადაც წარმოუდგენელი უნარობა კრიზის მენეჯმენტის აბსოლუტურად არარსებობა გამოუნა ქართულმა ოცნებამ მარტო და მხოლოდ ამიტომ არ უნდა მიეცეს. ვერ არის კაზე არ ამბობ?
დიახ. ვერ არის გაზა. დღემდე ვიდრე ვსაუბრობთ ახლა ბეთანია სამადლოს გზა არის ჩაკეტილი და რა გამოიწრა რა ხდება ახლა მან არ ვიცი არა ვარ ნაყოფი იქ ახლა ძალიან ბევრი თბილისელი აგარაკობს სუპერად გაუჩერდა ხოჭიდან აკირავებს ანუ იქ ვიღაცა მილიონერმა ჩადო ისე რომ ის სათხილამურო ის უნდა გაეკეთებინა ასობით ადგილობრივი მაცხოვრებელი აკირავებდა აგარაკს ვერც ერთი თბილისელი ვეღარ ავიდა ვისაც ჰქონდა იქ აგარაკი ისიც კი ვეღარ ისვენებდა იმიტომ რომ ვაკიდა წარმოუდგენელი მოხვედრა და 40 კილომეტრი გამოდის. ჩავ, ანუ მეტიც. იქ არსებული კომერციული ფართები და უკვე დაახლოებით 7-8 კაფე რესტორანი იყო თუ გასულ. კი, ბეთანია იყო. ყველა დაიხურა. აი ხა დღეს ვაფიქრე. აი, კაცო. კი ბატონო, მე ადამიანი გაღარადის და გზა ვერ გახსნეს 2 წლის განმავლობაში. ბოზებია, ჩასარჭობი. ბატონ დავით, გზა ვერ გახსნე. აი გამახსენდა, ახლა ეს რასაც ახლა გეუბნებით. გზა ვერ გახსნა 2 წლის განმავლობაში ბიზინა ივანიშოვმა. გაუბედურდა ასობით ოჯახი და პუშკინის სკვერი მიაქვს და ამბობს რომ ინვესტიცია წყარებში გამახორციელო ეხლა ნუ დამატებითი კიდე ცინიზმია თავიდანვე პროექტში უნდა ყოფილიყო არც ესაა მთავარი ყობა დავითაშვილზე მინდა და უნდა გითხრათ ეხლა ის რაც მოხდა არ იყო ნორმალური ვინ ამართავს ამას ესეც არ ვიცოდი თქვენზე გავიგეთ დღეს როგორ დაემთხვა ესე არა სასამართლო რამდენიმე ხანია გრძელდება და ეტლში რატოზე ის ხერხემალი იმის შემდეგ სტივა ყობას კაცო რკინები ურტყეს ახლა მე იცი ვინ მომეყვა იმისი რა ქვია გენერატორის ხელოსანი არის ერთი ელიავაზე ვისნობ იმ კაცს ის კაცი ისე უცემია გამოესარსა ყობა წააქციეს სასტიკად სემეს ნიკა რა არის არა პატიოსმარკალია ზალადობა არის ყველასთან დასაგრობი იყო არის და იქნება ყოველთვის ხო და მე მახსოვ ხარ შენ და мама შენი რომ იმაზე იყავი ინაუგურაციაზე იპოდრომზე ნახე მე შენ და ისე გამიხარდით მაშინ და შენ ზღაჯერის ახალი ჯამოსული იყო გონი საზღვარგარეთ მუშაობდით თუ სწავლობდი არ მახსოვს და მაშინ ზალადობის გამო მთელი თბილისი იყო შეძრული ეხლაც რა ვიცი ეხლა იმ შენმა ხაბეიშვილმა კილანძღა ეს ის არა ერერეცას მათქვევინე ხაბეიშვილმა რაღაცა ნაგავიოთ რა საერთოდ ელაპარაკა ჩვენში დარჩეს და საერთოდ პირველი გამოგესარჩათ ნინო ბურჯანაძე გუშინდელა ამ იმაზე უმსგავსობაზე პოლიციისა მე კიდევ ერთხელ გეუბნები რა ძალადობა აღარ შეიძლება ის უნდა დამთავრდეს ხო მაგრამ მე მგონი ვაკვირდებით და ვხედავთ ის ადამიანთა წრე ჯგუფი თუ რას გინდა დავარქვათ ვინც ვისაც თქვენს და სხვების არ წყალობდით და არ მოგწონდათ აბსოლუტური უმრავლესობა დღეს არიან ქართულ ოცნებაში ან ვითომ რაღაცა ეგრეთ წოდებულ რაღაცა კვაზ ოპოზიციურ პარტიებში რომელმაც დაირქვეს საკუთარი თავები ოპოზიციურ პარტიებად ხო ბატონი შოთაძე ვინ იყო შოთაძე დღევანდელი გენერალური პროკურორი კეზერაშვილთან იყო იმაში ვინ იყო ფარცხალაძე ისიც იქ იყო ვინ იყო ყველა ვიცი ყველა ბიოგრაფია ვიცი ჩინჩალაძე აი ეს ბურუსუძე ხო გაიცანა ეს ადამიანები დღეს არიან ქართულ ოცნებაში და ეხა ზაზა ბიბილაშვილს და იმას გრიგოლ ვაშაძეს ხატია დეკანოიძეს ან ნებისმიერ ადამიანს არ ვიცი რომელიც ჩამოთვალა უამრავი ვინც დღეს ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს ასობით ადამიანი რომელიც მართლა მე მაინც არ ვიცოდი ყოფილი დეპუტატები დაწყებული არ ვიცი რომელი ერთი გითხრათ არ მინდა სახელი და გვარი უხერხო მდგომარეობაში ჩავაყენო და ყველა მათგანს აქვს საბანკო დავალიანებები და იპოთეკის ქვეშ არიან ისევე როგორც ნახევარი თბილისი 267,000 საქართველოს მოქალაქე არის რეგისტრირებული მოვალეთა რეესტრში იცით ეს რას ნიშნავს ეს 267,000 ან 12 შევა მეშლებული 270,000-ზე მეტი ნიშნავს მოქალაქეს აქვს დაყადაღებული ყველა უძრავი და მოძრავი ქონება ყველა მარეგისტრირებულ ორგანოში აქვს დაყადაღებული ქონება რატო იმიტომ რომ ფულადი დავალიანება აქვს ან კერძო სასახურთი ერთობაში შევიდა სხვა ფიზიკურ პირთან ან საბანკო დაწესებულებასთან არიან და ყველა გულახდილი ყველა მართლა პატიოსანი პროფესიონალი ადამიანი და მეამაყება აი წლების განმავლობაში ვინც იყო ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი და დღესაც რჩებიან არიან დღეს ნაციონალურ მოძრაობაში და ყველა ის ასე თქვათ გაქსუებული მაპატიეთ ამ სიტყვისთვის და ასე შემდეგ სად არიან დღეს ქართულ ოცნებაში ბატონი ოქრიაშვილი PSP-ს დამფუძნებელი არ მალო ამ სიხარულს დღეს არ არის ეს ადამიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი და არის ჩვენი ოპონენტი
მიხარია გულახდილად გეუბნებით, იმიტომ რომ მორალურად მაძლიერებს ეს. ვიცი, რაც მე არ მომწონდა თავის დროზე და რასაც ვაპროტესტებდი დღეს რომ არიან ჩემი ოპონენტები და ჩემს ასე ვთქვათ მოწინააღმდეგე ვანახში და მათ ვებრძვი ბიძინა ივანიშვილთან მაძლიერებს. ისევე როგორც ყველა ჩემს მეგობრს. ძალიან კარგი, ეხლა SMS-ი მოვიდა ხელისუფლებას თუ დავაისაო მოხვედით სხვაჩეს ნიკა ხელისუფლების წარმომადგენელია, აღმასრულებელი ხელისუფლების წევრი არ არის, მაგრამ საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელი, ასე რომ უკვე ხელისუფლებაშია, თუ მოხვედითო ხელისუფლებაში SMS ძალადობა იქნება თუ არა. არავითარ შემთხვევაში ეხლა ბევრი მოდით რამეზე შევთანხმდეთ. ძირფასო მაყურებლებო თქვენ მაუწყებოთ საქართველოს არა მარტო თბილისში ხო საქართველოში კი არა ძალიან მე არც მეგონა რომ განაში ყოფილა ქართველები და იქედა მოვდის ხოლმე SMS-ები ყველგან გავდივარ ძალიან ბევრი რამ გაკეთდა იმ რატო ეძახიან 9 წელს ვერ გეტყვით 8 წელი იყო ნაციონალურ მოძრაობა ხელისუფლებაში მაგრამ რა თქმა უნდა შეცდომების ყვალდა არავითარ შემთხვევაში კი ბატონო მართლა მიხარიხარ და ბოლო-ბოლო მეგობრის შვილი ხარ შეცდომებს ნუ კი ბატონო განაშაული გადაცდომა კი თქვენი ხაბეიშვილი შეცდომა განაშაული იყო კარგით იყო რა არ ვიდაოთ ეხა კაი არ ვიდაოთ ეს ეხა მე მიმაჩნია ნაციონალური მოძრაობის უპირატესობად იმიტომ ნაციონალური მოძრაობა განახილვა ნაციონალური მოძრაობა იცის რა უნდა აკეთოს და როგორ აკეთოს გამოცდილების ხარჯზე და ასევე გამოცდილების ხარჯზე ვიცით რა არ უნდა ვაკეთოთ და რა როგორ არ უნდა ვაკეთოთ. დიახ, ის იყო ძირფასო მაყურებელო რევოლუციური ხელისუფლება. 97% დაუჭერენ ნაციონალურ მოძრაობას ხარი, ხო? და ამ გაერთიანებაში ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი მოვიდა, მაგრამ ვაღიაროთ ძალიან ბევრი უღირსი ადამიანი ჩემ გაერია. და მიხარია და კვლავ გაუსვენ ხას რომ ეს ადამიანები დღეს აღარ არიან ნაციონალურ მოძრაობაში. და არიან ხოცებში. ჩვენ არათუ დაბრუნება გვინდა, დაბრუნება ნიშნავს რომ ბრუნდები ამ ადამიანებთან და ჩვენ მინდა გამარჯვება, იმიტომ რომ გვაქვს პრეტენზია, მაპატია, სიძულვილო მაყურებლებო, ამბიციაც გვაქვს და შესაბამისი ამუნიციაც გვაქვს. ვიცით როგორ უნდა ვაკეთოთ საქმე. და რა უნდა ვაკეთოთ? ქვეყანაში სადაც დღეს უკვე შიდა ვალი ბატონო და თქვენ ხშირად გიყვართ ამ თემაზე საუბარი ეკონომიკაზე 2 მილიარდ 400 მილიონი ლარი არის შიდა ვალი და 400 მილიონს იღებენ დამატებით და ნაციონალურ მოძრაობის დროს იყო ვალი შიდა ვალი 300 მილიონი ყველაფერსო თავი დავანებოთ ეს რას ნიშნავს რომ გავმომართოთ ხო ეს ნიშნავს იმას რომ რეალურად სახელმწიფო არის კონკურენციაში კერძო ბიზნესთან 10%-ში აძლევენ სესხლე ბანკები იძულებულები არიან და რატო დააკლეს საპროცენტო განაკვეთს, როდესაც იცის, რომ აგერ 2 მილიარდობით, ასე ვთქვათ, ლარს აძლევს სახელმწიფოს და სახელმწიფო იღებს, ხო? მილიარდელი ივანიშვილის პირობებში ძირფასო მაყურებლებო, 1 ლარით არ გაიზარდა პენსია. 1 ლარითაც არ გაიზარდა პენსია, ეს ნორმალურია. განხანებული ინფლაცია, ნიკა, კარგი. რის გამო არის ინფლაცია? ასე გეტყვით, 101.000 საჯარო მოხელე იყო, ბატონო დავით. თქვენ დროს ნაციონალური მოძრაობის და ასევე ვაღიაროთ, რომ იყო გადაბერილი ასევე შტატები, მაგრამ იყო 101.000 ბუღალტერიდან დაწყებული, მინისტრით დამთავრებული ქართული ბიუროკრატია შეადგენდა 101.000 საჯარო მოხელეს. დღესამდენია დღეს არის 115.000 საჯარო მოხელე. მე ვიცი რომ 130-მდე არის ასული და მილიარდ 300 მილიონი იქნება. ხოლო თბილისში 2000 საჯარო მოხელით მეტი მუშაობს. 2000 საჯარო მოხელით მეტი მუშაობს მერიაში, გამგეობებში და სიპებში და აიბებში. და არ გვაწვდიან ინფორმაციებს კიდე დამატებით. და მეტი ხიდი აშენდა, მეტი გვირაბი ასე ვთქვათ ეს გუშინ უყურებდი, ბოდიში რა შენს მინდა ჯეთ, საოცრად გაბერილია მერიის აპარატი და რუსთავში 400 კაცი მუშაობს მერიაში. რა საჭიროა ამდენი თანამშრომელი? გუშინ გამახსენეთ, გუშინდელ დღეზე გამახსენდა ქართული ოცნების ერთ-ერთმა, არ ვიცი, გვარი, თავარმა, ასე ვთქვათ, წამყვანმა გუშინ სიის მეორე ნომერია თუ ავწდები, ქართული ოცნების საკრებულოში. დიახ, გუშინ იყო დებატები. აი ეს სრულად უაპელაციოდ ძალიან უცხოად განაცხადა და მაყურებელმა მე შეფასებას არ გავაკეთებ, მაყურებელმა განსაჯოს. 13%-ით შემცირდა 12.8 მეადებით შემცირდა უმუშევრობის დონეო და ეხლა მაყურებელმა განსაზღვროს ეს. გარბის მასიურად გარბის ბატონო დავით ხალხი არ თბილისიდან, ქუთაისიდან, ზუგდიდიდან, ბათუმიდან, კახეთიდან გარბის იმიტომ რომ ლუკვაპური იშოვოს და ამას უნდა
ამას თვალი უნდა გაუსურვო. იქ იცი რა ხდება თურქეთში? მაპატია რა გუშინ ერთი ქურთი ბიჭი იყო, ძალიან კარგი ბიჭი იყო, ფანტასტიკურად საინტერესო ტაქსის ხოლს მომიყვანა. თქვენ გამო იქ პროფკა იყო, სანაპიროზე ფეხი წამოვედი იმ წვიმაში. მანქანის გასაკეთებლად და მანქანა დავტოვე და ამ ძღოლმა რა მითხრა იცი? სტამბოლში მუშაობდი, ახლა ჩამოსულია ახალი. ძღოლად მუშაობდი, ტაქსი ძღოლათაო და საშინელება ხდებაო, ქართველებს ტოტალურად სემენო თურქი პოლიციელებიო და ვინც იქ მუშაობს ნობა რაზეც ჩემი ხელმოწერა საჭირო რომ იგი არის ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრი რომ წავიდეს ამ საბუთით საზღვარგარეთ და იქნებ იქ რაღაცა შემწეობა მიიღოს. ვიცი ტოტალურად არის ყველა გარბი საქართველოსთან ძალიან ცუდი რა რა თუნდა ვის ხარჯია გაზრდილი ახლა ეს ამბავი მინდა მოგიყვეთ ახლა გადაბერილი არის შტატები ხო? ეს მერიაზე რა ხავსაუბრობ. ფული ხარჯია საბავშვო ბაღებს ახლა აკვირდებით რა ძალიან ნუ ახლა ჩვენ დრო აღიაროთ მოდით რა და თქვათ რომ 42 საბავშვო ბაღი გაუქმდა საჯარო მოხელეების მიყვანა მოყვანა ხდებოდა მაგრამ წავაგეთ ის არჩევნები წავაგეთ და განვითარების სხვა ეტაპზე გადასულიყავით არა ერთი წუთი ვიტყვით შეიძლება კი ბატონო უნდა გადასულიყავთ სხვა განვითარების ეტაპზე კარგი ხშირად ვამბობ და ბანალური უნდა გაგრძელებულიყო და მან კი რაც იყო მაგრამ პირიქით მოხდა და გაათმაგდა შესტომების დანაშაულების და შენ და შენ საბავშვო ბაღებში საქმის წარმოებლის პოზიცია არსებობს კანცელარია რა რეალურად საქმის წარმოებლის თანაშემწის შტატი დაუშვეს. ეს ნაცემა დაიწყეს. არა ბატონო დაუშვეს. ვერტაგეთო რა. საბავშვო ბაღის გამგეები, მოადგილეები სულ ნაცები იყვნენ. აი რა. ვაგებ ბატონო და ეს შტატი არ არსებობდა. არა ეს არ არსებობდა, მაგრამ იქედან დაიწყეს. წარმოებლის თანაშემწე მეთოდის თანაშემწე რაში ჭირდება? მნის თანაშემწე და დაყავთ ძალდატანებით ეხა ავტობუსებში ასე ვთქვათ მოათავსებთ და მიყავთ მოყავთ და სადაც მართლაც შეეძლოთ ქონდათ მორალური უპირატესობა ჩვენზე სადაც შეეძლოთ მართლაც კრიტიკა და ჩვენი თუნდაც რაღაცა საკითხებში კუთხეში მოწყვევა ამის უფლებაც აღარ აქვს ნიკა მორალური უპირატესობა დაკარგეს ვაღიარებ მაგრამ როგორ ჩანს იცი ნაცებიდან გადასულმა ტიპებმა კონცეფტში შეიტანეს ეს ბაქტერია თუ ვირუსი რომელიც ყველა პოზიცია გამოგრაობა და ჩვენი ამოცანა ეხა ბატონო დავით არის არ დაგიმოვო მაშინ უნდა გაემიჯნოთ ძველ ნაცებს უნდა გაემიჯნოთ არიან იქ სადაც არიან ხო ისე ეგეც არის იცით სად არიან რაღაც პარტიას დაარქვის სახელი ღმერთმა ასე თქვა ხელი მოუმართოთ მათ თავიანთ ასე თქვა პოლიტიკურ ის გაცხადება შეიძლება გააკეთე 100% არის აი იმაზე კეზერანტ ბიჭზე დიდი ისა ამ ადამიანის გარშემო ბევრი ვისაუბრე კიდევ ვისაუბრებ ეხლა განგება არ მინდა ამას შევეხო მაგრამ რაც თქვი იმას ვფიქრობდი შარშანწინას 5 წლის წინაზე 6 წლის წინაზე ასე შემდეგ მე ამაყება ასევე რომ ეს ადამიანები დღეს აღარ არიან ნაციონალურ მოძრაობაში ამიტომ ძირფასო ბატონო დავიდა თბილისელებო, ქუთაისელებო, ბათუმელებო, ქართველებო, აზერბაიჯანელებო, სომხებო, ყველანი უნდა დავირაზმოთ 21 ოქტომბერს და რეალურად უნდა ცენტრალურ ხელისუფლებას გავუგზავნოთ ძალიან კაფიო სიგნალი, რომ ნაკლები საქმე გააფუჭონ, არა გააკეთონ რაიმე ამის შანსი არ არსებობს, გააფუჭონ მომდენო საპარლამენტო არჩევნებამდე. არ ყავს ამ ქვეყანას ხელისუფლება ბატონო დავით. ჩვენს ქვეყანას არ ყავს ხელისუფლება, სადღაც სხვადასხვა სახელმწიფოებში არსებობს კარგი მთავრობა, ცუდი მთავრობა, კარგს აქებენ სულს, ასე თქვა დაძაგები, მაგრამ ჩვენს ქვეყანას არ ყავს ხელისუფლება. მართავს 5-6 ადამიანი და ამ ადამიანებს უნდა ვუთხრათ უარი 39000 სოციო დაუცველი იკვებება წყალებს თუ ამას გამოყვება ქვია უფასო უმწევრთა სასადილოში და ძველი თქვენი ტელევიზიის შენობა სადაც განთავსებული მე როდესაც თაწმინდის რაიონის გამგებელი ვიყავ იცით რამდენი იყო მაშინ სოციო დაუცველი 600 იყო იქ არა იქ იმ სასადილოში გასაგებია მაშინ იყო 24000 ბენეფიციარი 24000 ბენეფიციარი იყო თუ შეიძლება 24000 ბენეფიციარი იყო თელ თბილისში დღეს არის 39000 ბენეფიციარი და უამრავი კიდე მოლოდინის რეჟიმშია ეხლა წება რომ დამარეგისტრირე და რომ მე აქ რაღაცა ბარდის სუფის სახში წავიღო და თუ შეიძლება დავასრულებ ასევე იცით ხომ ეს
ასევე ძალიან სამწუხაროა და ესეც კიდევ ერთი გამოვლენებაა ცინიზმის, როდესაც უფასო უმწეოთა სასადილოების ასე ვთქვათ, კომპანიები, ვინც მართავს ამ კომპანიებს, არიან ქართული ოცნების შემომწირვებელი. იცი რა საშინელებები ხდება. საერთოდ ასაგრძალია ეს სისტემა. გადადით ხარ შენ პარლამენტის წევრი ხარ, შეიტანე საკანონმდებლო ინიციატივა. ამიტომ არის ვაუჩერები დაურიგდეთ ამ იმებს, ვისაც ვინც დადის სასადილოში, არა, მაღაზიებში ტალონებით იყიდონ სურსათი. ესე გადავიდეთ. იმინდა სასადილოდან იმ ფილმამდე 5-6 მჭამელი ყავს ამ ინსტიტუტს. ლარი და 18 ნახეთ ბატონო დავით. დროხო გვაქვს. კი. ლარი და 18 ჯდება მათი გამოკვება, ამას თუ გამოკვება შეიძლება უწევს ადამიანს. გამოვაკელით აქ დავატებით ღირებულების გადასახადი ამ ლარი და 18-ს. იქ რაღაცა საოპერაციო ხარჯები, ანაზღაურება, რეალურად არის 60 თეთრი. მოლოდინის რეჟიმში და რა გააკეთა მერია მიცით? ყოველწლიურად კი არ აცხადებს ტენდერს. 3 წლიანი ტენდერი გამოაცხადა და აი ეს კომპანია, საიდანაც შეუძლებელია მაღალი მოგება ნახო, როდესაც ყველაზე გაჭირებულ ადამიანებს უნდა უვლიდეს, უსუპერავდე და გამოკვებო ცხელი ასე თქვა, საჭრით არიან ქართული ოცნების შემომწირველები. 300 მილიონი ლარი ძვირფასო თბილისელები, 300 მილიონი ლარი ტენდერის გარეშე კომპანიებს გადასცა დედაქალაქის მერია. და საიდანაც ნაწილი არის ქართული ოცნების ასევე შემომწირველი და რამდენიმე კომპანია არის რამდენიმე დღით ადრე დარეგისტრირებული და მერე გადასცეს. ამიტომ სრულად მოცული არის კორუფციაში დედაქალაქის მერია და ხა ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე და მეგობრებთან საუბრობ რომ აზრი აქვს კი ამ ყველაფერზე საუბარს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ თბილისელები ხედავენ ამ ყველაფერს ხედავენ. მივედით მომწიფთა ვითარება, როდესაც ხალხმა ხმა უნდა აიმაღლოს. ივანიშვილის ქართულ ოცნებას ეშინია ძალიან მაგრად ეშინია ხალხის. ყველა ხელისუფლებას ეშინია ხალხის. და ეს ხალხი გააგონებს სხვას და თუ გონიათ რომ ეხა გუშინდელი ამბავია, ესე მარტივად ჩაივლის და პუშკინის სკვერს გავატანთ სახში ბიძინა ივანიშვილს, იქ წვანეკონს გავატანთ, იქ აჭარას ასე თქვა ტერიტორიას მოვაგლეჯებ და სახსავაღებებ და ოპოზიცია არ იხმაურებს. ძალიან სწორი. იხილავს უახლოეს პერიოდში იხილავს 100,000-ობით საქართველოს მოქალაქეს გარეთ. მე მგონი თქვენ ახლა საკმარისად არანაკლებ გამოცდილება გაქვთ ვიდრე ყველაზე სტაჟიან პოლიტიკოს. ეს ტენდენცია რო უკვე ხელშესახებია და მზარდი ამას ვთქვათ. რა თუნდა მაგას ლაპარაკი. ატყობთ თუ არა რომ ცოტა დრო დარჩა აზრით ძალიან დიდი საპროტესტო ერთადერთი აიცით გამოსავალი თუ გამოსავალი არის ახსნა ამას აქ ისა რომ აი ძველი ეს ბანდიტი და ჟულიკი ნაცები არიან კოცებში და იმიტომ იქცევენ ესე აგრესიულად არ შეიძლება ადამიანების ემატყება არ შეიძლება იცი ხალხ ხელში წვლა და დააგდო ეს მოხდა გუშინ ცუდია ზალადობა არ არის რა სორინიკა და ახლა აი პატრიოტსნად გეუბნები რა არ მომწონს ესა რომ ესენ ფეზერო ზალადობენ, სხვაებზეც იზალადებენ, ჩემთანაც მოვიდეთ. არ არის ეს მისაღები. კონსტიტუციას არ შევეხეთ, ხო? აი მე რა. არ შევეხეთ, იმიტომ რომ სხვასაკეთს როგორ შეიძლება ორი სიტყვით მაინც არ შევეხოთ. რეალურად ართმევს დათო აკუბარდიას, ნიკამელიას, არ ვიცი. ართმევენ გასო რა. სხვადასხვა მოქალაქეებს უფლებას რომ არჩევნებით გადაირჩიო ხელისუფლება ძველი და ერჩო ახალი ხელისუფლება. ნიკა სხვა ჩვენს აღწეთმა შენი პარტიის წევრმა არ დააფიქსირა ეს აი ბუკეკიოს წერილში წერიეს. თქვენაო რატო არ იაღწიეთ იმასა რომ პარლამენტი აკონტროლებდეს ბიუჯეტსო. თვითონ პარლამენტმა აი ამ პარლამენტმა ამ კონსტიტუციით კასრირება გაიკეთა და მთავრობის ბიუჯეტს ვერ აკონტროლებენ. არ აქვს უფლება განხილვისა. რა არის კასტრიზება პარლამენტის ეს განცხადება გააკეთა მახსოვს ხა საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს. რასაც უნდა იმას გაიტანენ, გამოიტანონ მიუხედავად იმისა, რომ ავტორიტარიზმისკენ მივეყანებით, მხოლოდ 48% ხარდაჭერა მოიპოვეს შარშანდილ არჩევნებზე და საკონსტიტუციო უმრავლესობა ჩაიდეს ჯიბეში, მაგრამ რა მოხდა რა ხდება საინტერესოა. შარშან ამ დროს ბატონო დავით. პოლიტიკურად შარშან ამ დროს ქართული ოცნება ხო გაცილებით უფრო ძლიერი იყო ვიდრე დღეს. არა. შარშან ამ დროს 32% მივიდა არჩევნებზე, ეგრე არ არის. შარშან ამ დროს გაცილებით უფრო დიახ, ვიდრე დღეს არის, იმიტომ რომ არაფერზე არ დგას ეს ხელისუფლება გარდა ორი რაღაცისა. ფულისა და ფულიდან გამომდინარე დაშინება, შანტაჟი, მუქარა და ასე შემდეგ. დროებითია ძალიან დროებითია. ისე ვითარდება მოვლენები, შეიძლება შემდეგ ჯერზე მე რო სტუდიაში მოვიდე უკვე
საკითხავია ოპოზიციაში ვიქნები თუ არა. დიკა, მადლობა რომ გესწორე, მე ვიცი რომ ხა იმედში გადადიხარ, აგერ 9 საათზე იქ მიდიხარ, მე მართა არ მომწონს ძალადობა და აი გულწრფელად გეუბნები სხვა შორის თქვენი ის არის, ეს სისუსტის ბრალი, ეს კორცხელი არ უნდა შეგერჩინათ. რა უნდა მეკაც ჩავარტყავდი. ის კორცხელის მოძალადეები. აი ის გამეორდა. კახი კალაძეს ასე იწო ბატონ დავით. ხვალ თქვენ გაგიგეთებენ იგივე ზეგ ნინო ჯანგირაშვილს დამხდებიან. ხვალ ასე შემდეგ. ხო რომელი ერთი ჩამოთვალ ნუგზაწიკლ ნუგზაწიკლაუსო ნაკლები გაუგეთეს? და ეს დაისაჯა ვინმე? უნდა დამთავრდეს რა ეს ალადობანა და ეს ცემატყეპები და ეს. და ვინ აკეთებს ამას? ვინ? ხო, ესე იგი ხოცები გადასა, ნაცები გადასული ხოცები. ვინ აკეთებს? აუხსნათ ესე ვაში. ცუდია. კორცხელის მოძალადეების გარშემო მხოლოდ ერთადერთი სასამართლო პროცესი ჩატარდა ზუგდიდში. ვიცი ეს. და ეს ადამიანები არიან დღესაც ასე ვთქვათ, ვერა იმანიშვილის გვერდით შედით მის Facebook გვერდზე და ხან მარჯვნივ უდგანა, ხან მარცხნივ უდგანა, სხვადასხვა ორგანიზაციებს ესწრებიან. კახი კალაძის შტაბის წევრები არიან. კახი კალაძის შტაბის წევრები არიან, აი ეს მოძალადეები და რა გონიათ, ბატონო დავით. რამდენ ადამიანს ჩაისვამს ბიძინა ივანიშვილი თვითფინავში როგორ ფიქრობთ, მოიძებნება ამ ადამიანების ადგილი იქ? კაი, ახლა ნუ მომაყოლებდეთ. არ მოიძებნება. ასლანი წავიდა ეგერ მარტო იჯდა თვითფინავში. არ არის ეს პერსპექტივა ლამაზი და კარგი, იცი ქვეყანა დაინგრევა, იცი ესეთი რაღაც პლანკი და ძალადობრივი ქცევები და ძალიან ბევრი მტერი გვიდგას, ჩასაფრებულები არიან, რომ დაგვყონდა, დაგვაკოცმაწონდა. ცუდია ესეთი ძალადობანა შიგნით ქვეყანაში. ყველაზე ნიშანდობლივია ამით გამკვირვებია. დღეს გამოვიდა ბატონი კვირიკაშვილი, ნუ არ არის ეს ადამიანი. არ არის ეს ადამიანი პრემიერ-მინისტრი. არის ეხლა თუ ჰასულს რო გაიკეთებ დილიდან ახლა სამსახურში მიყავ თათბი ჩაატარებ ეხლა ეს ვანიშნო პრემიერ-მინისტრი. სხვადასხვა ერთი სწორი თქვა. ნომინალური პრემიერ-მინისტრია. ამან სწორი თქვა ერთი. კაციშვილმა არ დაიწყო ბიძინა ივანიშვილი. ვინ უნდა დაიცოს? თქვენ აღარ იცავთ ბატონო დავიდა, მიღავა და ისე რა არა ეხლა ნაბედან შვება რა ახლა არ არის რა დაეგეგმა წესიერად ის რაღაც თავისი ვინ უნდა დაიცოს? არც ერთი მოკავშირე არ ყავთ, არც კონსტიტუციის გარშემო, არც გუშინდელ ასე თქვა მოვლენათა დაკავშირებით აღარ აყავთ. ეს ადამიანები არიან თვით იზოლაციაში. შეუძლებელი არის. ირაკლი ღარიბაშვილის სტილში ჩაატარა რა არა და მისი სტილი არ იყო დღეს ხო? ხელების ბრახული. რა მოხდა? ნუ რა მოიგონა გუშინ როგორ ჩანს? ასე თქვათ უსაყვედურა ადამიანმა რომლის აყედაგვარი ბიძინა ივანიშვილია და დღეს გამოვიდა მივიდა ბატონი კახი კალაძე ქართული ოცნების ასე თქვათ მერობის კანდიდატი პუშკინის სკვერში და რეალურად Facebook Live-ი განახორციელა დაპირდა ბიძინა ივანიშვილს და ჩემი გამარჯვების შემთხვევაში ვიყოფეს დაგილაგებს. ვერ დაალაგებს. ჯერეთი ან მოვა და ან არ მოვა. კახი კალაძე იცით რა არის? კაი მე ნუ მასწავლე. ცივი გონებით უნდა გავაკეთოთ არჩევანი. ადამიანი რომელიც ენერგეტიკის სამინისტროში მივიდა მე დარწმუნებული ვარ ვატ ვერ არჩევდა ვოლტისგან. და ძველი კადრები და ხეთაგურის და ალიკო ხეთაგურის დროინდელი კადრებმა ეს ასე ვთქვათ ინერციით მოიტანეს დღემდე ენერგეტიკის სისტემა. აბა წარმოვიდგინეთ 2004 წელს, გულახდილად გეუბნებით, ეხლა სანამ წავალ, აი ერთ კითხავს დაგისვით. 2004 წელს კახი კალაძე მაშინ როდესაც აი ნახევარი საქართველოს ჩაბმულებული იყო ენერგეტიკის მინისტრად. აი ნუ ანეკდოტი არა. ეს ადამიანი გამოდის დღეს და 2007 წელს თქვენ რომ მითხარით იქ იყავით თუ გასულსად იყო 2007 წელს დაცველი მოძრაობის პრეზენტაციას ესწრებოდა და ერთ-ერთი წამდგენი იყო ვიშას ის იყო ნდობი თუ პრეტენზია ჰქონდა თქვენ ნაციონალურ მოძრაობის მიმართ 2007-მდე ხო ჰქონდათ უკვე კი ნიკა მანდ რა მოხდა იცი კალა კაპიტალი წაართვა მიშამ და იმიტომ გადავიდა იქეთ ამ ხალხს ბატონი კალაძე და ბატონი ნოღაიდელი რომელიც ასევე ერთი კანტორა იყო ბატონი ნოღაიდელი რომელიც ასევე დიდი სიცხვილე იყო წინა ჩვენი ხელისუფლებამ თავის დროზე მოკვეთა წინა ასე ვთქვათ ხელმძღვანელობა პარტიისა ნოღაიდელი მათ ჰქონდათ რაღაცა ბიზნეს პროექტები უბრალოდ რომ თავი არ გაასულელებია ხელისუფლებამ გადავიდა ეს ადამიანი მე ოპოზიციაში თქვენ როგორ ეხა კახი კალაძე ვიცი რა თქმა უნდა მაგაზე ლაპარაკებს მეც კარგი ვიცი ქვეყანა უყვარს ან თბილისი უყვარს ან სანტრედია უყვარს თუ რა უყვარს სანტრედია ჩადით სანტრედიაში და ნახეთ როგორ ცხოვრობს ასე თქვათ სანტრედიელი საშინელება ჩაბნელებული ქუჩებია მე სანტრედიაში მანქანა ჩამოიყვანეს ეხა ჩამოიყვანა არაფერი ერთი ხრივა საწინააღმდეგო შეიძლება ქონდა რაიმე სპორტული ასე თქვათ ფორუმი როდესაც ტარდება დახარჯა 100.000 евро ფეხბურთის ფედერაციამ გამოდის ეს აი ან ყობიაშვილს რა უნდა ლევან ყობიაშვილს იმაში პარლამენტში ფეხბურთი პრაქტიკულად აღარ არსებობს ეს ადამიანი პარლამენტშია
გამოდის და ამბობს, რომ საბიუჯეტო ორგანიზაცია არ ვართ, ეს ფეხბურთის ფედერაციის ხარჯები იყო, გეგონება კალაძეს მოვაქ სახლიდან. აბა ვისი თანხა დაიხარჯა, გადასახადების გადახვერის თანხა დაიხარჯა. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ იქებ რამენაერად სიკეთე ენახათ კახი კალაძეს კამპანიის. ვერ იმუშავა მე მაგან. ხალხი ყველაფერს ხედავს, ბატონო დავით. ეხლა იმ როდესაც მალდინის ჩამოიყვან და სხვადასხვა ფეხბურთელებს თუ გონიათ რომ ეხა პაულო მალდინი რო გაფრინდა დღეს რამე არძინავს თბილისელების გაჭირვების გამო ძალიან ცრება ხო ნებისმიერ ადამიანს. უშინდელმა თქვენმა იმან გადაფარა ყველაფერი რატომ იცით ბატონო დავით? იმიტომ რომ 100%-ით ვართ მართლები. მართლები ხართ. 100% შევავყდებით ამას. შეშვიდი ეს 4 კაცი ნარმანიასთან დაждდებოდი ჩაის დალოდი და წამოხვიდო. არ მოვეშვებით. მანამ სანამ თქვენ არ გიხილავთ ასეთ მსგავს აქციაზე. აი თქვენ რო გამოვხვალთ ნიკამელია გახდა ჩვენი სტუმარი საქართველოს პარლამენტის წევრი და მართაც ცუდი და საიზღარი დღე იყო გუშინ აი ეს აი ქართველების ისევ დატაკება ისევ ერთ და იგივეზე ვტრიალებს საშინელება მადლობა ნიკა რო გესტუნე დიდი მადლობა ხალხო რომ გვისმენდით და წარმატებები ერთ რამეს ვთქვათ ძვირფასო თბილისელებო კი ბატონო მიმართეულ დრო არა მაქვს ყველას ვინც საქართველოში არის დარეგისტრირებული როგორც ამომრჩეველი ყველამ ძალიან კაფეოთ უნდა გავაცნობიეროთ, რომ 21 ოქტომბერს კეთდება ჩვენი შვილებისა და შვილიშვილებისთვის საკეთილდღეო არჩევანი. ჩვენი საკუთარი ბედის ჭედლები ვართ ჩვენ. ის რასაც ცდილობს ქართული ოცნება, რომ სასოწარკვეთაში ჩააგდოს საქართველოს მოსახლეობა და აფიქრებიოს არჩევნებზე სიარულს აზრი არ აქვს, ცდარია. და ამას ვეწინააღმდეგებთ პირველ რიგში ყველანი საარჩევნო ურნებთან და ყველამ გადავხაზოთ 51 და შემოვხაზოთ ნებისმიერი ოპოზიციური პარტია, რა თქმა უნდა, უმჯობესია განახებული ნაციონალ-მოძრაობა ნომერი 5. ნიკამელია, მინდა გითხრა, რომ ნაცების რეკლამა ჩვენთან არ არის და როგორც ვიცი, არ მოვა. არც ქართული ოცნების და სხვა ჩვენ ნაწყენია ჩვენზე რატომ. აი ბატონი მამუკა გამყრელიძე. და ესა რა ქვია, ქართული ოცნება. მაგრამ აი მინდა რომ მაინც შევთავაზო მობზანდით ვისასგნებავთ ქართული ოცნების დიადო სახეებო და ისაუბრეთ ცუდი რაღაცა მოხდა გუშინ აი ტოტალური ძალადობის აი რაღაცა საფრთხე გამოჩნდა და მთელი თბილისი პანიკაში იყო გუშინ ამ ამბავზე ეს ხო აი ძმერია ეს რაც გუშინ იხილეს ბატონო დავით ქვევით რა არის ის და დაკლები იყო როდესაც ფარცხალაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს თათბის საკუთარ სახლში ატარებდა და აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელს დაუსრულდა გავითავდა საერთოდ როგორც ცალკე მოგიწევ კი არ ვიდა ეს თქვენი რეკლამა მოდი და მოყევით თუ მოსაყოლი გაქვს რამე მადლობა რომ გესტუმრეთ